როგორ მიყვარდი უსიტყოდ მტოვებ, უსიტყოდ მტოვებ ბედის ამარა, მე უშენობა რომ არ შემეძლო შენ სწორედ ამან გაგათამამა. რაღა ვქნა თუ კი ისევ მაჩნი ხარ, ისევ თუ მინდა შენი დანახვა, შენი სიტყვები, ო რა კარგი ხარ, ახლა სადა ხარ, ახლა სადა ხარ, კარავი, კოცნა, ალერსი, სითბო, თითების სითბო, შენი თითების, ო ის აპრილი, იმ აპრილს თითქოს, კიდევ გპირდები, კიდევ გპირდები, რისთვის ვიხსენებ იმავე გრძნობას, რომ შემაყარა შენმა დალალმა და სიყვარულმა კი არა მხოლოდ შენ გაზაფხულმაც გაგათამამა.